ერთი სამთავრო ორგანიზაცია თაობათა დიალოგი ახორციელებს ერთ-ერთ პროგრამას RICDOG GAME და მის ფარგლებში ხორციელდება თამაში უნო, რომლის მიზანი არის ახალგაზრდების ჩართვა აქტიურ ცხოვრებაში, მათი ინტელექტის და უნარების დახვეწა და ასე შემდეგ. უნოს თამაში გამართება ყოველ ხუთშაბათს 3 საათს. თამაში ჩაერთ ძალიან კარგად, კარგი საშუალება მისაც რომ მეგობრებთან ერთად გავერთოთ და აუცილებლად დაესწრები კიდე. უნო არის ძალიან ინტელექტუალური თამაში, ძალიან კარგი თამაში არის, რაც შეიძლება თამაშის სირთულეს, თუ გონება არ გიჭრის საათ და კარგად არ აზროვნებს, შეუძლებელია სათამაშო შესმოგება, ასევე უნდა ცოტათი მოგიხმაროს ბედიც.